მინდა პირველში ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩუბინას. ავთანდილ ჩუბინიძეს, მოდი ესე ვთქვათ, რომელმაც გადაიღო სრულად ეს სოლო კონცერტი. და მინდა რომ უსულო მას ბევრი წარმატება ჩვენთან ერთად და რა ვიცი, ხარში დაგვირექით ყოველთვის. მადლობა ჩუბინ. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. დღევანდელმა კონცერტმა ჩაიარა სრული ანშლაგით. მინდა ვთქვა, რომ დღევანდელი კონცერტი იყო ჩვენთვის ყველა მოცეკვავისთვის აი ძალიან საპასუხისგებლო. და ძალიან გახარებულები ვართ, იმიტომ რომ ძალიან კარგი მსმენელი ყავდა. მაყურებელი იყო ძალიან კარგი. და ჩვენც ყველანი ვეცადეთ, რომ ყოფილიყავით ფორმაში. ესეთი კარგი კონცერტი ჩვენ ანსამბლსაც კარგი ხანია არ გაგვიმართავს. ეხლა მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა მოცეკვავეს, ყველა მომღერალს, მუსიკოს და ბერი ანდრიას ფონს. ფიქრობ, რომ დღევანდელი კონცერტით კიდევ უფრო ძალიან მასშტაბურ კონცერტებს გავმართავთ ახლო მომავალში. მადლობა ყველას, ვინც ბილეთი შეიძინა და ჩვენს კონცერტს დაესწრო. ყველას ძალიან დიდი მადლობა.